ადამიანები თუ ვაჭრობა, მიგრაციის პრობლემა, ბირთვული შეთანხმება ირანთან, ურთიერთობა ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის. ეს იმ საკითხთა ნაწილია, რომლებზეც ევრონიუსის კორესპონდენტთან ინტერვიუში ევროპული დიპლომატიის პირველმა პირმა ფედერიკა მოგერინიმ ისაუბრა. მოგერინიმ ინტერვიუში მოსკოვთან დიალოგის აწყობის სირთულეს გაუსვა ხაზი. Mantenerle. Ეს მართლაც ძალიან რთული საკითხია. სიტუაცია არ შეიცვლება, სანამ არ დასრულდება კონფლიქტი აღმოსავლეთ უკრაინაში. ამასთანავე ჩვენ არ ვაღიარებთ ყირიმის ანექსიას და ამას არც მომავალში გავაკეთებთ. ეს მოვლენები ტრავმად იქცა და ჭრილობა ჯერ არ შეხორცებულა. მთავარი ამოცანა დღეისთვის ის არის, რომ ბოლოს და ბოლოს ამოქმედდეს ის შეთანხმებები, რომელიც მინსკში მივიღეთ. ჩვენ ხშირად კონსტრუქციულად ვსაუბრობთ მოსკოვთან თემებზე, რომლებიც ჩვენ მნიშვნელოვნად გვეჩვენება, მაგალითად სირიის კრიზისზე. ამ საკითხში ჩვენი პოზიციები განსხვავდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კონფლიქტის დასრულება ყველას გსურს და ჩვენ შეგვიძლია შევიმუშაოთ ერთიანი გეგმა ამ მიზნის მისაღწევად. მოსკოვთან არც თუ იშვიათად განვიხილავთ ჩრდილოეთ კორეის, ირანის საკითხებს. გარდა ამისა, რუსეთი და ევროკავშირი ისრაელ-პალესტინის კონფლიქტის მოგვარებაში არიან ჩართულები. ამასთანავე ჩვენ ერთად მუშაობთ ტერორიზმის და მიგრაციის საკითხებზე. ინტერვიუში ფედერიკა მოგერინიმ ევროკავშირის გაფართოებაზე ცილაპარაკა და ამ კუთხით ბალკანეთის ქვეყნების ინტეგრაციის აუცილებლობას გაუსვა ხაზი. მოგერინიმ თქვა, რომ ევროპა უფრო მეტია, ვიდრე ევროკავშირის წევრი 27 ქვეყანა.